რა მითხარი წეღან აბა მითხარი კიდე ერთხელ მეს გუჩნა რატო არ ძლაკეთო კიდე გახალისტე გამხიარულდე მოგი ფიქრო რამე მე როგორ რაღაცა მოგი ფიქრო პატარა პაზლები არა ხმა მაღლა პატარა პაზლები არა პატარა პაზლები არა კარგი მე რო რაღაცა უკვე მოგი ფიქრე იცი საიდან იცი მითხარი წეღანი გითხარი ხო მაგრამ რა მოგი ფიქრე ხო არ იცი აბეჩი აბა სამი ვარიანტი მომეცება რა მოგი ფიქრე მითხარი სამი მარკი და ჩელენჯი არა ეგეც გადავიღოთ როგორმე ეგ არ არის ხო გადავიღეთ ერთხელ გადავიღეთ ინე გადავიღოთ მერე კიდე რა აბა ещё поиграться с куклами ара где последний а картулаты карги там я сам играй кнем папа не сам я кнем а гакотилеби гамакет гакотилеби гамакет вот ара არ გამოიცანიო აჩუ აჩუ აბა რა მოგი ფიქრე ნეტა იცოდე კალბასა ვარონა ძალიან რო გაგიხარდება ის ვოტ და ვოტ კალბასა ვარონა ტე ძალიან რო გაგიხარდება აი ვიჩი ტოი ტიუ და გამიკეთო ინორი და ტორტი ძალიან როი გიყვარს ეგეც ვიცით მაგრამ ამჯერად ეგ არ არის აფიტხარი შენ თუნდა ინახო და ცოტა ხანში აუ ვიზრაი მიტრე ემილიას ვიდეოებში რო არის ბამბრამბუმ ჰა ბამბრამბუმ გაგიკეთო ე აი ვიცი რომ გაგიხარდება ძალიან пирамидка ката пижо ара ра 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 вергамоიცანიო აბარა აი ძალიან მალე იქნება და გაგიხარდება და დაინახავ და ესე იტყვი yes ეს რა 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 შაფესი უნდა წავიდეთ წავდალთ, მაგრამ მე ეხლა მალე არაჯერ. ლო! რაღაცა იქნება და გაგიხარდება. ლოდიში. და? ლოდიში. ლოდიში გაგიხარდება? მალე. კარგი? ლოდიში. პიკნიკი შევდო წავიდეთ? არა, აბა, ასეთ ამინჩი პიკნიკი შევგოწოთ. ეხლა უყურეთ როგორ ამინჩი უნდა პიკნიკში წასვლა. აი მარტო უყურეთ. რაიცადეთ. აუ მიხარი! აი ერთი წუთი ახლა ხარი და უბეროს და ნახეთ უბრალოდ როგორ ამინჩი უნდა პიკნიკში წასვლა. წელზე დედი ყველა დაუკვია. აი. აი აი ხარი. ხარი, გიჟური ხარია გარეთ. მიხარი! მიხარი! შენ ახლა მაინც ამინჩი ხარ. მიხარი! აჩვენე ბავშვი. მიხარი! საშინელი ხარი მითხარი გეტყვი ოღონ დაიცადე ნახავ და გაგიხარდება და მერე მეტყვი მადლობა სიმედია დღეებში დღეს ძალიან აი ძალიან ცოტა ხანში ნეტარა ჩელენჯი ხომ არ არის არა ჩელენჯზე უფრო მაგარი გაგახარო? ბასაიში წავიდეთ. კლაპოებში ვითამაშოთ. არ არის გარეთვიმა და საიდან იქნება კლაპოები? სეთრომ გააკეთე. კარგი, გეტყვი და იცადე. უფრო სწორედ ჩვენ თვითონ ნახავ. Мамайся. Гагихарда! Залиан, хоки
ნაკაზები. აჰა, კამილა, ვახშირდით თქვენ ერთობით, ხო? კი. თემკა. თემკუნი, ბატალა თემკუნი. კომოგი შუა, თუ არ იცოდა რომ მიდიხარ. იცოდა. აბა რატო გატყურეთ? სამასადათ მივე. თემკური წამოიყარა, სულ ხერში უნდა იმას კიდე. ითამაშეთ, აბა მიდი ახლა იმხიარულეთ. ნელა. ის გასწორე დედა ის ხალი ჩა. ხო გიშლის დაბრა? არ მიშლის. არ გიშლის? ნაბარად ეს აგენ მიჩება. კაი, მაშინ თქვენი თამაშით ჩვენ ვიჭორებთ, კაი? კაი. ცი. მე დაიწყე, მე ბალაკი მიწვეთეს, ძალიან კაი იცი. ო, მამას ისე მოსტრინგილები. ხვალ მიდის ჩემი დაიკორო, სეთში და დღეს გვაქვს გაცილების დღე. და ისევ ტკბილეულით ვაცილებ და ვიმშვიდებ თავს, რომ მალე ვნახავ, მაგრამ მომენატრება ძალიან, რა თქმა უნდა. თეკოშა. ასე შემოკარგებოდა. აა მინდა რომ მალე ვნახო და მეც მინდოდა წასვლა, მაგრამ ვეღარ წავედი საბუთებია, ვეღარ მოვაწესრიგე და ძალიან გული დამწყდა, მაგრამ არა უშავრა. იმედია მალე წავალ. იქნება კიდევ დავუშვათ ახალი წესთვის წავიდნენ. თუ გამომივიდა ვნახოთ, აბა. ძალიან მინდა გულით. ყველანი მომენატრეთ და მიყვარხართ, ვინც იქითხართ და ვინც დიდი ხანი არ ვინახია. დე რა გადირებს? რა იყო? რა იყო დედა? რატო დირი ხარ? რატო დირი? სალამე მომენატრება? ხო, იმიტო დიდი ხარ, მალე ჩამოვლა დედა, მალე ჩამოვლენდე. მალე ჩამოვა დედაშიო, ხოლო. არა დედა, ნუ იტირებ. მალე ჩამოვლენ და მე ერთად ვიყო სულ სოფელში, კარგი? კარგი? ლოლი ჩამოვლენ. მალე ჩამოვლენდე. კარგი დედიკო, სულ ერთად ვიყო ძალიან ბევრი ხანი, ხო? გპირდები რომ ძალიან დიდი ხანი არ წაგიყვან სოფლიდან, კარგი? კარგი, სექტემბრის 10-მდე არ წაგიყვან, ხო? და მე 15-ში ხო სწავლა იწყება. ძალიან დიდი ხანი ვიყოთ, კარგი? გპირდები, ხო? მოდი, დაიპეჭ. აი, გპირდები, დაიპეჭ. გპირდები, დაიპეჭ. კაი, აღარ იყიდო გპირდები. აი, ძირო არა, გპირდები, მიდი, კარგი გოგო იყავი. ხო, გაგიკეთე დღეს სიურპრიზი. არი ძირო დედასიო, რა ესე უყვართ ერთმანეთი ამ გოგოებს, რომ არ უნდათ რომ დაესორდნენ ერთმანეთს, შენი ლამაზი გოგოები. მეც მომენატრება ძალიან, აბალა. კამილამ რო იცოდეს ახლა რო აქ არიან? გაგიზდება, მე რა ვთქვათ, რომ იგივე კარგი? კარგი დედი რა ვთქვით, ხა? დიჟები შეეშუა ეწვის, ხა? ხო, არ ვთქვით. დე, ნახე სამამე რამდენი ასას მე მოგიტანა რაღაცეები ძალიან ლამაზები. წადი ამაში ქსაცოლზე. ლამაზი იუბაჩკა, კეპაჩკა, ზედები და რაღაცეები. კი, ბევრი რაღაცეებია. კიდე პიჟამოების მომივეცი. ხო. კი, ამა სულ პატანები. ო. კიდე იცი და მივეცი. აი. რა? ხარ. კაი, არა. წადი ამა ნახე შენ თანეები. წადი ამა ნახე. აი, გიგოგოები, ცემი, უნიცები, პრინცესები. ჩემი ხუდე, კარგად, კარგად, მიდი. აღარი ტირო, всё. გემრიელა ჩაეხოთ ერთმანეთს. ლოცა მოვა მე სულ ერთად ითამაშეთ. სალამე, იცი? სულ ესეთ ნახატებს ხატავს მილენა, რომ ვითომ ტყუპები ხართ და სულ ერთად რომ დადიხარ. ხო? სულ ესეთ ნახატებს ხატ. დე, აი ჩვენ შენ ნახატები? აი, მე პასკაპასკებს წავიღებთ რაღაცებს და სულ ერთად ითამაშებთ. ხო, დედიკო ისე. რა ვერ მიხვდეს, კარგი?
დედა რა დღიტირს ჩემი ლამაზი აბა სალო პატრუჩი გე